გაგრძელებული კაბელების საქმეზე მე მინდა განვაცადო რომ სამწუხარო თითქმის 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობს ამ საქმის გამოძიება, 2 არა, 1.5-ია. Მაგრამ კითხვები მეტი დარჩა ამ წუთისთვის, ვიდრე პასუხებია მიღებული და მგონია რომ ამ საქმის საბოლოო სამართლებრივი და პოლიტიკური შედეგი ჯერ კიდევ წინ არის და ეს თემა დახურული და დასრულებული არ არის. Ეს არ არის კარგი მოვლენა. Მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცემა, კიდევ მეორე სამართლებრივადაც და პოლიტიკურადაც. Საკითხი ჯერ დახურული არ არის და წელიწადნახევარი არ აღმოჩნდა საკმარისი ამისთვის.